საქართველოს მოსახლეობის 7.1% ჰეპატიტით არის დაავადებული. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის საერთაშორისო მრჩეველთა საბჭოს ხდომის შემდეგ განაცხადა. ფარმაცევტული კომპანია გილეადის საქართველოს ამ დაავადებების ელიმინაციისათვის 2 მილიარდ დოლარზე მეტი ღირებულების ახალი თაობის მედიკამენტებით ამარაგებს. ამერიკული მხარე საქართველოს ახალი თაობის მედიკამენტებს სოფოს ბუვირსა და ლედის პავირს უსასყიდლოდ აწვდის. Programis მეორე ეტაპი წლის ბოლომდე დაიწყება და მის ფარგლებში 20000 პაციენტი 100000 დოლარის ღირებულების მკურნალობის პროგრამას ჩაიტარებს. Well, that's what we're working on. The treatments are. ეს არის სადემონსტრაციო პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს იმის ჩვენებას, თუ რა შედეგი მოაქვს სახელმწიფოსა და კერძო კომპანიას ამ შემთხვევაში გილიად შორის ჩამოყალიბებულ სწორ კომუნიკაციას. 5000 პაციენტი მკურნალობას უკვე გადის. ჩვენ მუშაობთ უფრო ფართომასშტაბიანი პროგრამის დანერგვაზე, რომელიც მკურნალობასთან ერთად პრევენციასაც მოიცავს. მართალია, ჩვენ სხვა ქვეყნებშიც მუშაობთ, მაგრამ იქ მსგავსი საქველმოქმედო და სადემონსტრაციო პროგრამების განხორციელებას არ გეგმავთ. საქართველოში დაავადება საკმაოდ არის გავრცელებული, რაც ჩვენი მხრიდან პროგრამის ჩატარების ერთ-ერთი მიზეზი გახდა. ყველაზე უფრო მოკლე კურსი 12 კვირიანი საბაზო ღირებულება არის 84000 დოლარი. მოდით ესე ვთქვათ, ერთი კურსი საშუალოდ არის 84000 დოლარი და უკვე 5000-ზე მეტი ადამიანი გადის მკურნალობას. რაც შეეხება მომავალში, ეს იქნება წელიწადში 20000 უკვე ახალი მედიკამენტით, ჰარმონით, რომელიც წელსვე ჩანაცვლება. მისი საბაზო ღირებულება არის აღემატება 100000 ერთი კურსი, შესაბამისად ეს არის წელიწადში 2 მილიარდი ამერიკული დოლარის კომენტეს მოწოდეთ. მათ აქვს რეალური შესაძლებლობა, რეალური შანსი, რომ სრულად განიკურნონ და ამაში არც ერთი თეთრი არ დაეხარჯოთ. ეს არის ჩვენი თავრობის, ხელისუფლების, ჯანდაცვის სამინისტროს ძალიან ნაყოფიერი მუშაობა. მე მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით, ბატონ დავით სერგეევიჩ, ძალიან დიდი მადლობა გადავუხატოთ თავის გუნდთან ერთად, ეს არის ერთ-ერთი წარმატებული მინისტრი. ჰეპატიტი მწვავე ვირუსული დაავადებაა. საქართველო მისი გავრცელებით მსოფლიოში ეგვიპტისა და მონღოლეთის შემდეგ მესამე ადგილზეა. დაავადება 2014 წლამდე, ანუ იქამდე, სანამ კომპანია გილეადი ახალი თაობის მედიკამენტებს შეიმუშავებდა, უკურნებლად ითვლებოდა. კომპანია მსოფლიოს მასშტაბით 30 მილიარდ დოლარზე მეტი ღირებულების ჰეპატიტის წამლები უკვე გაყიდა.